ქუთაისი. ქალაქი, რომელიც ყოველთვის ქვეყნის მნიშვნელოვანი ისტორიული და კულტურული პროცესების სათავეში დგას. ადგილი, სადაც არაერთი გამორჩეული ადამიანი დაიბადა, გაიზარდა და სწორედ აქ გადადგა თავისი პირველი ნაბიჯები. ვამაყობთ, რომ ჩვენი ბრენდიც, ფემილი, სწორედ ამ დიდი ისტორიის მქონე ქალაქში დაიწყო. ერთი პატარა უბნის მაღაზიით და მარტივი იდეით. ყოფილიყო ახლოს, ხელმისაწვდომი და სანდო. პირველი ნაბიჯები ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. აქ ყალიბდება ნდობა და იწყება გრძელვადიანი ურთიერთობა მომხმარებელთან. და შემდეგ იწყება ზრდა. ნელ-ნელა, თანმიმდევრულად, პასუხისმგებლობით. ერთი სივრციდან რამდენიმე სივრცემდე, ერთი მაღაზიიდან სრულფასოვან ქსელამდე. დღეს ეს უკვე განვითარებული ბრენდია, რომელიც აერთიანებს 30 ფილიალს ქუთაისში, ზესტაფონსა და სამტრედიაში. მაგრამ ზრდა მხოლოდ რაოდენობით არ იზომება. ეს არის განვითარება ხარისხში, ასორტიმენტსა და მომსახურებაში. და როცა მოთხოვნა იზრდება, იზრდება შეთავაზებაც. ასე შეიქმნა Family Food მიმართულება, სადაც ყოველდღიურად მზადდება საცხობის, საკონდიტროსა და მზა კვების პროდუქცია. რადგან თანამედროვე ტემპში მნიშვნელოვანია არა მხოლოდ არჩევანი, არამედ სისწრაფე და კომფორტი. და ყველაზე მთავარი, ეს ისტორია არ დასრულებულა. ის გრძელდება ყოველ დღე, ყოველ ახალ ფილიალში, ყოველ ახალ გემოში, ყოველ ახალ ადამიანში, რომელიც გვირჩევს. ქალაქთან ერთად, თაობებთან ერთად, მომავლისკენ. ფემილი და ფემილი ფუდი. ზრდა, რომელიც ქალაქთან ერთად გრძელდება. ბრენდი, რომელიც თაობებს აერთიანებს. გილოცავთ ორმაისობას. გამორჩეულ სახალხო დღესასწაულს.